მოგესალმებით ბატონებო. მინდა რამდენიმე სიტყვით შევეხო იმ წინასწარ პატიმრობაში ადამიანების აყვანას, რომელიც ამ ბოლო დროს განხორციელდა ხორში და დუშეთში. მე მინდა დიდი იმედი არ მაქვს, მაგრამ მომავალში დაუჭირდება, იმიტომ რომ არაფერი უცვლელი არ არის ამ ქვეყანაზე და თქვენც აუცილებლად შეიცვლებით. მე მინდა მოგმართოთ თქვენ ქართული ოცნების, დემოკრატიის ლომებს, გმირებსა და რაინდებს. მაინც მინდა იცოდეთ, რომ ბატონებო, რომ იცოდეთ ცნობისთვის დააკავეს ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე წესიერი ადამიანები. ჩვენ არ ვამბობთ ისინი უდანაშაულოვნებიან თუ დამნაშავენი, მაგრამ მინდა მაინც იცოდეთ, რომ ქვეყნიდან გასვლის ხიფათის მოტივით დააკავეს ადამიანები, რომლებიც ქვეყნიდან არასდროს თავის ცხოვრებაში არ გასულან, და ერთ-ერთ მათგანს რომ იცოდეთ, დღემდე პასპორტიც კი არ ჰქონდა აღებული და ცხოვრობდა უბრალოდ პირადობის მოწმობით, დააკავეს ადამიანები, რომლებსაც სახლში ყავთ რამდენიმე წლის წინ ჩაწოლილი დედა და პენსიონერი დედა მეორეს, მცირეწლოვანი შვილი. ყოველგვარი აუცილებლობის დააკავეს იმ მოტივით, რომ მათ შეიძლებოდა თავიანთი თანამდებობებიდან გამომდინარე გავლენა მოეხდინათ მოწმეებზე, და მინდა გითხრათ, რომ ისინი თანამდებობას იგივე პროკურატურის მოთხოვნით უკვე აღარ ფლობენ და მათ შეჩერებული აქვთ უფლებამოსილება. დააკავეს სხვათა შორის იმ მოსამართლის გადაწყვეტილებით, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით, და ეს არის ის კაცი, ვის გამოც გადმოიტანეს ქუთაისში ვანო მერაბიშვილის სასამართლო თავის დროზე, და რომელიც იმდენად ცნობდა თავს დამნაშავედ, რომ მე ამ ახალგაზრდა კაცის გამგვირებია მკვდარი არ დაუტოვეს საფლავში, და მან რეაქციაც კი არ გააკეთა, იმდენად დამნაშავედ გრძნობდა თავს იმ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რა გადაწყვეტილებაც მან მიიღო. მე მინდა თქვენ ეს იცოდეთ, ბატონებო. მე მინდა იცოდეთ, რომ თქვენ ხართ ილუზიაში, რომ არჩევნებს იგებს ძალოვანი სტრუქტურები. ეს მითი შექმენით თავის დროზე თქვენ, და მერე ზოგიერთ ჩვენს მეგობარსაც გაუთქვა ეს მითი ჩვენ შიგნით. არ არის ეს ასე, და თქვენ გონიათ, რომ მხოლოდ ძალოვანებით მოიგებთ არჩევნებს და ძალოვანებს მიეცით სრული დავალება, და ისინი რაც იციან სწორედ იმას აკეთებენ. მე მინდა ჩემს მეგობრებს ვიაც და დათოს უთხრა, რომ ეს ადამიანები სხვათაშორის ხდებიან იმ ძალოვანი უწყებების ჩვენ დროს რომ მუშაობდნენ და ეხლა თქვენთანაც მუშაობენ იმ ადამიანების მსხვერპლი, ვინც თავის დროზე დანოზე აგზავნიდა თბილისში, რომ 2007 წელს თურმე ხონის პოლიტიკური ხელმძღვანელობა სარებით და კეთებით კი არ დახვდა ოპოზიციას, არამედ საკმაოდ მეგობრულად, ყოველ შემთხვევაში დიალოგით და ლაპარაკით. ეს არის ის ადამიანები, რომლებიც 2012 წელს დანოზე აგზავნიდნენ თბილისში, რომ თურმე ხონის პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ ქართულ ოცნებას დაუთმო კულტურის სახლის შესახვედრად. ეს არის ის ადამიანები, ძალოვანებს გულისხმობ, რომლებმაც თქვენი პოლიტიკური დაკვეთით დღეს იხელთეს დრო და პირადი დაძაბული ურთიერთობებზე ჯავრის ხმის დრო იხელთეს, რომლებიც თავის დროზე დანოზე აგზავნიდნენ, რომ ხონის პოლიტიკური ხელმძღვანელობა მათთან თურმე ჩხუბობდა იმისთვის, რომ რატო დააკავეს ქართული ოცნების რამდენიმე. მაგრამ ეს არ არის პრობლემა. მე მინდა ბატონო ვარდოსანიძეს, რომელიც მაშინ ჩვენ დროს წარმატებული ძალოვანი იყო, მერე თქვენ დროს კიდევ უფრო წარმატებული აღმოჩნდა, უთხრა, რომ მოვა დრო, როდესაც მას მოუწევს აუცილებლად ინფორმაციის თქმა, ვისი მეშვეობით გაიტანა რამდენიმე დოკუმენტი გამგეობის საცავიდან, და ვისი მეშვეობით დააბრუნა შემდეგ, როდესაც ამის საჭიროება ჩატოლეს გამგეობის არქივში. მაგრამ ამის დრო მოვა და აუცილებლად, ეხლა მე 20 წელი ამ ქვეყანაში ჩემი მონაწილეობის გარეშე არაფერი მომხდარა, და მე გარწმუნებ თქვენ, რომ აუცილებლად ვიქნები იმ ძალის პარტნიორი, რომელიც თქვენ ხელისუფლებას ასევე აუცილებლად შესვლის. უბრალოდ მე მინდა, მე ვისმენდი კომენტარებს და მინდა ნაწილობრივ დაეთანხმო ქალბატონ ხიდაშელს, როცა მან თქვა, რომ ჩვენ რას ველოდებოდი ჩვენი მოსამართლებიდან. რა თქმა უნდა, არაფერს. მეც ქალბატონო თინა, თქვენგან არ ველოდებოდით, რომ პროკურატურა ისევ გააგრძელებდა ზეწოლას მოსამართლეებზე. და თუ ეს ასე არ არის, ბოდიშვიქთი, მაგრამ ბავშვობაში ფრაზა დაასრულოს. ბავშვობაში როცა მეტი არგუმენტი არ ჰქონდათ ხოლმე ბავშვებს, ბოდიშვიქთი, და ბოლო არგუმენტი და უტყუარი იყო ხოლმე დაგინება, რომ რაღაც კი ეს ასეაო, და ბატონებო, როცა იყვით რომ კარგით, ბატონო აკაკი, ძალიან თოთ დაარგით. მე ვიდი და აქ ეს ასეაო.